13 ნიკოლოზ ლომიძე, ნომერი 26 გიორგი ღვაბერიძე, ნომერი 12 ოთო ამონაშვილი, გუნდის მთავარი მწვრთნელი არჩილ ჟღენტი. დამხმარე მთავარი მწვრთნელისა გახლავთ გიორგი ჟღენტი, ქუთაისი 2010. 0 ნომრით გიორგი ჭეიშვილი, ნომერი 1 ანატოლი ბოისა, ნომერი 2 გოგა ცეკოვა, გუნდის კაპიტანი, ნომერი 3 დავით წირწივაძე, ნომერი 4 ზაურ ფაშაევი, ნომერი 6 თეიმურაზ ვამონაშვილი, ნომერი 7 ვახტანგ ქადარია, ნომერი 8 გიორგი ცინცაძე, ნომერი 15 კაკი, ნომერი 15 გიორგი ბაგაძე, ნომერი 20 კაკი ლომოური, ნომერი 26 დრაჟან ტუბაკი, ნომერი 23 ბექა ბექაური, მთავარი მწვრთნელი ტუღუში, კოტე ტუღუში, ასისტენტები გახლავთ კახა მერდარახველიძე და შოთა ჯავახიშვილი, მაციან მაგა კუბადაძე და დადამაჩალაძე, ფიბას კატეგორიის არბიტრები, მიხეილ ვარტანოვი, ეროვნული კატეგორიის არბიტრი მესამე მსაჯის გახლავთ, მატჩის კომისარი გახლავთ მერაბ რატიშვილი. მაშასე მიუყვეთ მატჩის სრულობას მიმდინარეობს. ახლა ხან დაიწყო მატჩი, ანგარიში ჯერერ გახსნა, კაქტუსელი კალათბურთელები უტენ, ფლოვიესით ყორცნა ვერ ჩააგდო. კარგად ითამაშა დაცვაში. ქადარია, რომელმაც მოხსნა მურტი და ქუთაისელთა შეტევა იწყება, ქუთაისელი კალათბურთელები ასეთ შემადგენლ ასეთი ხუთეული დგას ქუთაისელ და აი ამ წუთში მოედანზე ფაშაევი, ქადარია, ცეკვავა, ბოისა და ბექაური. ცეკვავა ყორცნის სამხულიას ვერ ჩააგდო. საჯის სასწვენი დაჯარიმდნენ თბილისელი კალათბურთელები, კერძოდ კი ირაკლი ჩლაიძე მიიღო პირველი პერსონალური შენიშვნა. პირით ხაზიდან შემოიტანენ მურს ქუთაისელი კალათბურთელები, ჩლაიძე, ჩიქვილაძე, ფლოვიესი, უაიტი და ბრიჯმენი, ასეთია კაქტუსელთა ხუთეული. ბექაური სამხულიანით ყორცნა ვერ ჩააგდო, მურსმა დატოვა მომენტის ფარგლები მურს. თამაში კაქტუსის კალათბურთელები შემოიტანენ. ანგარიში ჯერერ გახსნა, ლოდით 0. კალათბურთისათვის უჩვეულო ანგარიში, მაგრამ იმედია ყველაფერი. ანგარიშის გაიხსნება და მივყვეთ მატჩის სრულობას. კაქტუსი მოგახსენებთ თვითონ ტელემაყურებლური, ეს გუნდი წელს განმოვიდა უმაღლეს ლიგაში და უკვე პლეი-ოფში თამაშობს. მესამე ადგილი დაასრულა რეგულარული ჩემპიონატი. და პლეი-ოფში ქუთაისის მეტოქია. ბოისა მიიღო პირველი პერსონალური შენიშვნა, ორ საჯარიმოდ ყორცნას შეასრულებს ჩიქვილაძე, ნომერი 6, კაქტუსელთა მე-6 ნომერი. იმას მოგახსენებთ თვითონ ტელემაყურებლური, ეს გუნდი რო წელს გადმოვიდა უმაღლეს ლიგაში და უკვე მესამე ადგილი დაამთავრა რეგულარული ჩემპიონატი და პლეი-ოფში თამაშის უფლება მოიპოვა, რაც ძალიან დიდი წარმატებაა გუნდისათვის. ეს აღნიშნა მისმა მთავარმა მწვრთნელმა ჟღენტმა, არჩილ ჟღენტმა გაიხსნა ანგარიში 1-0, 1 ქულა შეძინა გუნდ ჩიქვილაძე. ამან ისიც აღნიშნა, როგორც უგარო იტყვიან და საკარგი არაფერი აქვს, გუნდმა მაქსიმუმი მესამე ადგილზე ეს მისი მაქსიმუმი იყო, ამით დაამთავრა შეხვედრა და ეცდება, რომ პლეი-ოფში წარმატებით ითამაშოს. ნახოთ, როგორ განვითარდება და როგორ გაგრძელდება. არა მარტო ეს შეხვედრა, საერთოდ პლეი-ოფი ამ გუნდებს შორის, მივყვეთ მატჩის სრულობას. კარგად ითამაშა ფლოვიესმა. ბექაურით ყორცნა დააფარა ბექაურის ნატყორს, ბურთმა დატოვა მომენტის ფარგლები, გვერდითი ხაზიდან, პირითი ხაზიდან ბურთს თამაში ქუთაისელი კალათბურთელები შემოიტანენ. ჩვენვედი წამი მატჩ შეტევისათვის ბოისა ბურთით ბექაურს გამოუტანა, შევიდა ბექაური ფარგლებში, ყორცნა ვერ ჩააგდო. ბრძოლა ბურთისათვის. კაქტუსის კალათბურთელებს დარჩათ ბურთი, ასე ანიშნებს საჯი ვართანოვი და კაქტუსელი კალათბურთელები შემოიტანენ ბურთს. თამაში 1-0, ასეთი უჩვეულო ანგარიშია ჯერჯერობით კალათბურთისათვის, წინ 1 ქულით წინ კაქტუსელი კალათბურთელები არიან და მათი შეტევაც. საჯის სასწვენი მაჩალაძე ანიშნებს, რომ გუნდის კაპიტანმა ცეკვავა მიიღო პირველი პერსონალური შენიშვნა. კაქტუსელი კალათბურთელები განაახლეს მათ თამაში. ბრიჯმენი არ ესრულა სამხულიანი, შევიდა პარკში, კარგად ყორცნა ჩააგდო. 2 ქულა ბრიჯმენი 3-0. უაიტი აქტიურად ეთამაშება ფაშაევს, გასთა ფაშაევით ყორცნა ჩააგდო. 3-2. 2 ქულა ფაშაევიცა 3-2 ანგარიში. კაქტუსელი კალათბურთელები იწყებენ მორიგ შეტევას, უაიტი ეს მათი მესამე ნომერით ყორცნა 2 ქულიანი ჩააგდო. კარგად გაშდა ის ფაშაევს და სამწამიან ზონაში ყოფნა 2 ქულა შეძინა გუნდს. ქუთაისელთა შეტევა, ფაშაევი ბოისა ბურთით.
ხორცის ორქულიანს ბოისა ჩააგდო 5-4 5-4 ერთი ქული წინ კაქტუსელი გადადმურთელები არიან და შეტევასაც ისინი ამზადებენ ჩექვილაძე სამქულიანი პერიმეტრიდან ხორცნა ვერ ჩააგდო გადარია მას ფლოვიესი ეთამაშება შემოbrunდა კარგად გადარია ხორცნა ჩააგდო 6-5 ერთი გული წინ ქუთაისელი გადადმურთელები გადიან კაქტუსელთა შეტევა იწყება უაითი, ჩიქილაძე, ჩლაიძე, ფლოვიესი და ბრიჯმენი ასეთია მათი ხუთეული არ შეცვლილა ხუთეული ისევე როგორც არ შეცვლილა ქუთაისელთა შემადგენლობა და იგივე ხუთეულია ფაშაევი, ცეკოვა, ქადარია, ბეკაური, ბოისა ბურთმა დატოვა მოენის ფარგლები 14 წამი კაქტუს შეტევისათვის ისინი შემოიტანენ ბურთს თამაშში კარგი გადაცემა ფლოვიესად ხორცნა ფლოვიესმა და ჩააგდო ორიოდე სიტყვა ამ კალათბურთელზე ეს კალათბურთელი გახლავთ ჯო ფლოვიესი კაქტუსის ცენტრფორვარდი საუკეთესო მოხსნა აქვს ამ კალათბურთელს მთელ ჩემპიონატში საშუალოდ 13 მოხსნაა მისი და საუკეთესო მეკულია სტუმართა შორის ქუთაისელმა კალათბურთელებმა დაკარგეს ბურთი ბურთს თამაში კაქტუსელი კალათბურთელები შემოიტანენ 6 წუთი და 25 წამი პირველი მეოთხედის დამთავრებამდე 7-6 ერთი გული წინ კაქტუსელი კალათბურთელები არიან და მათი შეტევაც იწყება კარგად თამაშობს ბრიჯმენი კარგად დაუტრიალდა გადარიას მაგრამ დაზღვევაზე გადავიდა ბეკაური და ბეკაურის ხელიდან დატოვა მოედანი ბურთს თამაში კაქტუსელი კალათბურთელები შემოიტანენ 6 წუთი და 10 წამი პირველი მეოთხედის დამთავრებამდე 7-6 ერთი გული წინ სტუმრები კაქტუსის კალათბურთელები არიან ჩლაიძე საკმაოდ შორი მანძილიდან ხორცნა დრო გადიოდა ჩლაიძე იძულებული იყო რომ ესრულა ვერ ჩააგდო ბურთს ქუთაისელი კალათბურთელები ეუფლებიან მაგრამ კარგად ითამაშა ჩლაიძემ ჩაჭრა ეს ბურთი რომელიც ბოისას მისამართით იყო ფაშაევიდან გაგზავნილი და ორი ქულა შეძინა ჩლაიძემ გუნდს 9-6 სამი ქულა უპირატესობა სტუმრებისა სამი ქულის წინ კაქტუსის კალათბურთელები არიან ფაშაევი ბურთით ცეკოვა ხორცის სამქულიანს პერიმეტრიდან ჩააგდო 9-9 გათანაბრდა ანგარიში საკმაოდ საინტერესო დაიწყო დღევანდელი მატჩი დაძაბულად როიტყიან ქულა-ქულაში მიდის ალბათ ასეც გაგრძელდება მთელი მატჩი კაქტუსელთა შეტევა ბურთი ჩაითვალა და დამატებით ერთ დამატებით საჯარიმო შეასრულებს ბრიჯმენი ორი ქულა შეძინება ამ გუნდზე ერთი დამატებითი სროლაც თან ეგრეთ წოდებული ენდვანი ბურთიც ითვლება და ერთი სროლაც ეს როლა ეს ვერ ჩააგდო ვერ გამოიყენა არ გამოვიდა სამქულიანი შეტევა 11-9 ასეთი ანგარიშიან დროისათვის ორი ქული წინ კაქტუსელი კალათბურთელები არიან ციცაძე შემოვიდა ქუთაისელთა შემადგენლობაში და მშადლაბ მაჩალაძე მანიშნე რომ ციცაძე დაჯარიმდა შეტევაში კაქტუსელმა კალათბურთელებმა განაახლეს მატჩი და ისინი ფლობენ ბურთს და ამზადებენ მორიგ შეტევას უაითი ხორცნა პერიმეტრიდან სამქულიანი ჩააგდო 14-9 ხუთი ქული წინ ისინი არიან ჩვენი სტუმრები ქუთაისელთა შეტევა ითვლება ეს ორი ქულა და დამატებით სროლა და კარგად ციცაძე ბურთი თუ შესაძლოა იყო ქუთაისელთა დაბრიგებელა ხუთმა კოტოტუგუშმა პირველი წვილის თამაშს დღეს ვადევნით ჯგუფ ტელემაყურებლობა თვალს ეს არის ქუთაისი 2100 და კაქტუსი ეს სერია გაგრძელება სამოგებამდე ის გუნდი რომელიც პირველი შეასრულებს და პირველი დაამთავრებს პირველი მიაღწევს სამ გამარჯვებას ის გადადის დიდ ფინალში
მეორე ნახევარფინალური წვლილი შეადგინა თბილისის დინამომ და რუსთავმა. ისინი 6-ში იწყებენ, 6-ში გაარკვევენ ურთიერთობას. 4 დღეს და ხვალ იქნება ეს ორი შეხვედრა ქუთაისში, შემდეგ თბილისში გადაინაცვლები გუნდები 9-ში და 10-ში. და თუ საჭირო გახდება მეხუთე თამაში, როგორც მოედნის უპირატესობით ქუთაისის სარგებლობს, რადგან მან უფრო მაღალი ადგილი დაიკავა, ჩემპიონატში მეორე ადგილი დაიკავა ქუთაისმა და ამიტომ მეხუთე გადამწყვეტ შეხვედრას თუ კი ეს საჭირო შეიქმნა, ქუთაისი უმასპინძლებს. ეს გუნდები წელს 4-ჯერ შეხვდნენ ერთმანეთს, აქედან 3 შეხვედრა ქუთაისელთა გამარჯვებით დამთავრდა, მხოლოდ ერთი კაქტუსის ის მატჩიც პირველი წლის პირველი კალენდარული მატჩი ჩემპიონატის დასაწყისი იყო, პირველი მატჩი იყო თბილისში. მაშინ შეძლო კაქტუსმა 3 ქულით მოგება, შემდეგ მეორე მატჩი აქ ქუთაისში იყო და 11 ქულით გაიმარჯვა ქუთაისმა, 93-72, მესამე მატჩი თბილისში იქაც გაიმარჯვა ქუთაისმა 16 ქულით. მეოთხე მატჩი აქ იყო, საკმაოდ დაძაბულად წარიმართა ეს მატჩი, დოგახსოვთ თუ რა შეგახსენებთ და ქუთაისელთა გამარჯვებით დამთავრდა 92-78, 4 ქულით გაიმარჯვა მატჩი ქუთაისმა. ასე რომ ქუთაის ადებითი ბალანსი აქვს ამ გუნდთან, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ქუთაისელთა შეტევა, ყორსნა ვერ ჩააგდო ცეკვავამ, გადარიეებს პარკში, ყორსნა ვერ ჩააგდო, ისევ დაეფლა. არიდან ასწავლებული ცეკვავამ ურთით სილებს გასცეს ფლოვიეს. გამოუტანა ბოისას, მაგრამ კარგად დამაჩა ბრიჯიმნა და ჩაჭრა ეს გადაცემა. კაქტუსელთა შეტევა. ფლოვიესზე გადაცემა დაიკარგა ბურთი. 17-9 8 ქულით წინ კაქტუსელი კალათბურთელები არიან, კაქტუსის კალათბურთელები არიან. ესეთა შეტევა ბექაური, სინცაძე. კარგი გადაცემა ქადარიას, ყორსნა ქადარიამ ჩააგდო. ბურთი ციტვლება და ერთი დამატებითი სროლა ენდუანი 11-17. ასეთია ანგარიშიან დროისათვის 4 გუნდური შენიშვნა აქვს ქუთაისს, 2 გუნდური შენიშვნა აქვს კაქტუსს. საჯარიმო ქადარიამ ვერ გამოიყენა 11-17 დარჩა ეს ანგარიში. კაქტუსის შეტევა ჩლაიძე კარგად შედიოდა ფარქვეში. პერსონალური შენიშვნა ბექაურს. შეცვლა ქუთაისელთა შემადგენლობაში ცეგოვა გავიდა, ბაბუნაშვილი შემოვიდა. ქუთაისელთა ხუთეული ახლა ასეთია: ბაბუნაშვილი, ბოისა, სინცაძე, ქადარია, ბექაური. კაქტუსის ხუთეული უცვლელია: ჩიქვილაძე, ჩლაიძე, უაიტი, ბრიჯმენი და ფლოვიესი. ორივე გამოიყენა ჩიქვილაძემ 19-11. შეცვლა ქუთაისელთა შემადგენლობაში. ტუბაკი გამოდის დღეს პირველად მოედანზე ქადარიას ნაცვლად. 19-11, 8 ქულით წინ სტუმრები კაქტუსის კალათბურთელები არიან, ქუთაისელი კალათბურთელები შემოიდანეს უკვე ბურთი. სინცაძე ისიწყებს გუნდის ორი შეტევას, ბოისა. ტუბაკი პერიმეტრზე საკედან ალბათ არ ესვის. სინცაძე ბოისას გადააწოდა, შევიდა ბოისა კარგად პარკში, ყორსნა ჩააგდო. ორი ქულა შეძინა ბოისამ. 13-19. კაქტუსის მორიგის შეტევა იწყება. უაიტი შევიდა კარგად ფარქვეში, გამოვიდა, ფლოვიეს გადააწოდა, ფლოვიესი და ტუბაკი გაცდა ტუბაკს, ფლოვიესი ყორსნა ვერ ჩააგდო. ქუთაისელი კალათბურთელები ეუფლებიან ბურთს, სწრაფად შევიდა ფარქვეში კარგად, ბოისა ყორსნა ვერ ჩააგდო, ტუბაკი ფარქვეში. ყორსნა ვერ ჩააგდო, ბოისა ეუფლება ისევ აცილებულ ბურთს. ტუბაკზე გადაცემა ბექაური ჩააგდო 15-19. 4 ქულით წინ სტუმრები კაქტუსის კალათბურთელები არიან და მათი შეტევაც იწყება. ფლოვიესი, ჩიქვილაძე, ყორსნის სამქულიანს პერიმეტრიდან ვერ ჩააგდო. შეცვლა როგორც ერთ ისე მეორე გუნდში. ბოისა გავიდა, ბარბაკაძე შემოვიდა. ჩიქვილაძე გავიდა სტუმართან გუნდში და ლობიძე შემოვიდა პირველად მოედანზე. ლომოური ბურთით. სინცაძე კარგი გადაცემა ტუბაკს ფარქვეში, ყორსნა ჩააგდო ტუბაკმა.
17-19 მინიმუმ დაიყვანეს ქუთაისელმა კალათბურთელებმა ანგარიშეს სხვაობა 2 წუთი და 5 წამი მატჩის დამთავრებამდე 19-17 საჯი მაჩალაძე ანიშნებს რომ დაჯარიმდა ბარბაკაძე ლომიძესთან ორ ბრძოლაში და 2 საჯარი მოწყორსნა რადგან ქუთაის 4 გუნდური პერსონალური შენიშვნა აქვს 2 საჯარი მოწყორსნას შეასრულებენ კამპუსელი კალათბურთელები კერძოდ კი მათი თავდამსხმელი ლომიძე ხაზაჯარი მოხაზე ტყორსნა პირველი ჩააგდო ტყორსნის მეორეს ორცნა მეორეც გამოიყენა 21-17 4 ქულა სხვაობა ანგარიში 2 წუთი პირველი მეოთხედის დამთავრებამდე ქუთაისელი კალათბურთელები ხლობენ ბურთს დუბაკი პერიმეტრზე ლომოურს გადაცემა ლომოურის ცდილობს გასცეს ლომიძეს კაქტუსის შეტევა ბრიჯმენი პარქვეშ ბარბაკაძემ დაარღვია თამაშის წესი ამას აღნიშნავს საჯი კუპატაძე 2 საჯარი მოწყორსნა 2 საჯარი მოწყორსნას შეასრულებენ კაქტუსის კალათბურთელები კერძოდ კი საჯარი მოხაზეა ბრიჯმენი მათი მე-10 ნომერი შეცვლა კაქტუსელთა შემადგენლობაში გავიდა უაიტი შემოვიდა ბააკაშვილი ნომერი 13 გუნდის კაპიტანი ბრიჯმენი საჯარი მოხაზე ტყორსნა პირველი ჩააგდო ტყორსნის მეორეს ტყორსნა მეორე ვერ გამოიყენა ლომოური დაეუფლა ბურთს და ქუთაისელთა შეტევა იწყება წუთი და 40 წამი პირველი მეოთხედის დამთავრებამდე 22-17 5 გულით წინ სტუმრები კაქტუსის კალათბურთელები არიან ლომოური პერიმეტრზე გადაცემა პარქვეშ კარგად ითამაშა ფლოვიესმა ჩაჭრაეს გადაცემა კარგად ითამაშა ბაბუნაშვილმა დაცვაში მოყარა ლომიძეს ბურთი და ქუთაისელთა მორიგი შეტევა იწყება ბაბუნაშვილი კარგად შევიდა პარქვეშ ტყორსნა ვერ ჩააგდო საჯის სასტვენი ლომიძე დაჯარიმდა ეს მისთვის პირველი პერსონალური შენიშვნა და 2 საჯარი მოწყორსნას შეასრულებს დაიმურას ბაბუნაშვილი საჯარი მოხაზე თეიმურას ბაბუნაშვილი ტყორსნა პირველი ჩააგდო 18-22 ტყორსნის მეორეს ტყორსნა მეორეც გამოიყენა ბაბუნაშვილმა კაქტუსის კალათბურთელთა შეტევა მორიგი შეტევა იწყება ბრიჯმენი ჩლაიძე ბურთით ბააკაშვილი ლომიძე პერიმეტრზე ტყორსნა ჩააგდო 3 ქულა 25-19 ბოლო წუთი მეოთხედისა 6 ქულით კაქტუსის კალათბურთელები არიან დუბაკი ციცაძე კარგად შევიდა ციცაძე პერსონალური შენიშვნა ლომიძეს ბააკაშვილმა მიიღო პირველი პერსონალური შეცვლა გავიდა ჩლაიძე შემოვიდა ჩიქვილაძე ქუთაისელი კალათბურთელები გვერდი ხაზიდან განაახლებენ მათ ცინცაძე ბურთით მას ბააკაშვილი ეთამაშება კაქტუსის კაპიტანი შევიდა კარგად გადაცემა ტუბაკზე ტყორსნა ტუბაკმა ვერ ჩააგდო კაქტუსის შეტევა ლომიძე გაცდა ბაბუნაშვილს ვერ გაბედაზღლოცნა გადაცემა გაუკეთა მაგრამ ცინცაძემ ჩაჭრა ეს გადაცემა შეჭერდა ცინცაძე რადგან ის მარტო იმყოფებოდა არავინ ყავდა თანაგულდანთან და ბოლო შეტევას როგორც ჩანს და ისე დაასრულებს პირველ მეოთხედში 19-25 ასეთი ანგარიში ანდროისათვის 6 ქულით წინ ჩვენი სტუმრები არიან 3 ქულიანი ტყორსნა ვერ ჩააგდო ლომოურმა კიდევ ტყორსნა 3 ქულიანი ვერც მეორე ჩააგდო დამთავრდა პირველი მეოთხედი 25-19 26 ქულით წინ კაქტუსის კალათბურთელები ჩვენი სტუმრები არიან 1-2 წუთის შესვენება და განახლდება მეორე მეოთხედი დამთავრდა შესვენება გუნდები გამოდიან მოედანზე რამოდენიმე წამში განახლდება მეორე მეოთხედი პირველი მეოთხედის შემდეგ ცოტა მძიმედ დაიწყო ეს მეოთხედი ჩვენმა გუნდმა ქუთაისი 2010-მა 6 ქულით მარცხდებით პირველი მეოთხედის შემდეგ საკმაოდ
უხერხული მეტოქია კაქტუსი ქუთაისისათვის თქვენ თუ გახსოვთ რა შეგახსენებთ ძვირფას ტელემაყურებლებო მე-4 წლის ბოლოს შეხვედრას 82-78 მართალია 4 ქულით გაიმარჯვა იმ მატჩში ქუთაისმა მაგრამ მთელი მატჩის განმავლობაში კაქტუსი ლიდერობდა და ბოლო თამაშის ბოლოს შეძლეს ქუთაისელმა კალათბურთელებმა ანგარიში თავის სასარგებლოდ წაეყვანა გალახს და მე-4 ცინცაძე ბურთით შევიდა კარგად ფარქვეშ არ ესრულა ბაბუნაშვილის გამოუტანა პერიმეტრზე თორს და ბაბუნაშვილმა ვერ ჩააგდო ჩიქვილაძე ეუბნება ბურთს კაქტუსელთა შეტევა იწყება სწრაფად შევიდა ფარქვეშ ბრიჯმენზე გადაცემა და ბრიჯმენს 2 ქულა შეძინა 27-19 სწრაფი შეტევა კაქტუსის კალათბურთელებისა და ბრიჯმენის 2 ქულაც 8 ქულით წინ კაქტუსია ქუთაისელთა შეტევა ლომოური ცინცაძე ლომოური პერიმეტრზე თორსის 3 ქულიას ვერ ჩააგდო არ წაუვიდა დღეს კაკი ლომოურს ხორცდები ის ძალიან კარგად შემოვიდა თასის ფინალში როგორც გახსოვთ ძვირფას ტელემაყურებლებო 3 სამქულიანი გამოიყენა ზედიზა და ძალიან დიდი წვლილი შეიტანა და მატჩის MVP-ც გახდა დინამოსთან თასის ფინალში მაგრამ დღეს ატომას როლები არ წაუვიდა 2 ქულა კაქტუსის კალათბურთელებისა და 29-19 10 ქულით ყველაზე დიდი სხვაობა რაც დღეს საფეხზე და ლომოური ჩააგდო როგორც იქნა გამოიყენა პერიმეტრიდან 3 ქულიანი ჩააგდო ლომოურმა 22-29 7 ქულით წინ კაქტუსია და მათი შეტევა ეწყება ბრიჯმენი ბააკაშვილი მათი გუნდის კაპიტანი შევიდა ფარქვეშ ალბათ გამოტანას ცდილობდა ჩაჭრეს ქუთაისელმა კალათბურთელებმა ბაბუნაშვილი ბურთით შევიდა კარგად ფარქვეშ თორსნა კარგად ითამაშა ბრიჯმენმა დაუფარა ბურთს კვლავ ქუთაისელი კალათბურთელები ფლობენ ლომოური ფარქვეშ პერიმეტრიდან თორსნა ვერ ჩააგდო კაქტუსელთა სწრაფი შეტევა ბააკაშვილი ვერ ჩააგდო ლომოური ეუფლება აცილებულ ბურთს სწრაფი შეტევა ახლა ქუთაისელი კალათბურთელებისა ბარბაკაძე პერიმეტრზე 3 ქულიანი თორსნა ვერ ჩააგდო რადგანაც არავინ იმყოფებოდა ქუთაისელთაგან ფარქვეშ სწრაფი შეტევა როგორც ერთ მხარეს ისე მეორე მხარეს მაგრამ როგორც ერთ მხარეს ისე მეორე მხარეს უშედეგო სწრაფი შეტევები ჩიქვილაძე პერიმეტრზე 3 ქულიანს თორსნის ჩააგდო ჩიქვილაძე და ჭლაიძე სორი სნაიპერი მათი დატოვება არ შეიძლება უმოთალყუროთ ჭლაიძე ამძუჩი ისვენებს ხოლო ჩიქვილაძე 2 ქულა შეძინა 3 ქულა შეძინა გუნდს 32-22 ქუთაისელთა შეტევა ტუბაკი ფარქვეშ მას ფლოვიესი ეთამაშება თორსნა ტუბაკმა ვერ ჩააგდო სწრაფი შეტევა კაქტუსის კალათბურთელებისა არ ითვლება გარბენი ამასალის საჯიმა გაკოპატაძე ეს ბურთი არ ითვლება 32-22 ასეთი ანგარიში კაქტუსელთა სასარგებლოდ ცვლილება ქუთაისელთა შემადგენლობაში ქუთაისელთა ხუთეული ახლა ასეთია ფაშაევი ცინცაძე ბოისა ლომოური და ტუბაკი კაქტუსი ქუთაისელთა შეტევა ფაშაევი პერიმეტრზე არ ესრულა შევიდა ფარქვეშ მაგრამ დაჯარიმდა ლომიძე მასთან ორ ბრძოლაში ლომიძე ფლოვიესი ბააკაშვილი ჩიქვილაძე და ბრიჯმენი ასეთია კაქტუსელთა ხუთეული ლომიძე მიიღო მეორე პერსონალური შენიშვნა პირითი ხაზიდან ბურთს თამაში საურ ფაშაევი შემოიტანს ტუბაკზე გადაცემა ლომოურს გამოუტანა თორსნა ლომოურმა 3 ქულიანი ვერ ჩააგდო კაქტუსელთა მორიგი შეტევა კარგად ითამაშა მოედან დაცვაში ჩაჭრაის გადაცემა ცინცაძე ბურთით წინ სწრაფი გადაცემა ბოისა ფარქვეშ პერსონალური შენიშვნა ჩიქვილაძეს ჩიქვილაძეს პერსონალური შენიშვნა საჯარიმო ხაზზე ბოისა ორ საჯარიმო ტყორცნას შეასრულებს ბოისა 6 წუთი და 56 წამი მეორე მე-4-ის დამთავრებამდე 22-32 10 ქულით წინ ჩვენი სტუმრები კაქტუსის კალათბურთელები არიან ტყორცნა პირველი ბოისა ვერ გამოიყენა ტყორცნის მეორეს სამწუხაროდ ვერც მეორე გამოიყენა ანგარიში უცვლელი დარჩა 22-32 ძალიან მძიმე დავიწყეთ დღევანდელი მატჩი ანგარიშსაც ეთყობა ეს კაქტუსელთა შეტევა დაკარგეს ბურთი
პაშაევი ეუფლება ბურთს და ქუთაისელთა მორიგი შეტევა იწყება გადაცემა ფარფეშ ბექაური ტუბაკზე გადაცემა ტუბაკი ფარფეშ ბურთმა დატოვა მოედის ფარფეშ მას შემდეგ რაც ფლოვიეს შეეხო ბურთის შეცვლა თბილისელთა შემადგენლობაში ჩლაიძე და უაიტი უბრუნდებიან მოედანს და ძირითადი ხუთეულია ხა ჩლაიძე, ჩიქვილაძე, უაიტი, ბრიჯმენი და ფლოვიესი. ასეთია კაქტუსელთა ხუთეული. ქუთაისელთა ხუთეული ასეთია ცინცაძე, ბექაური, ტუბაკი, პაშაევი და ბოისა. ბოისა საჯისასტვენი პერსონალური შენიშვნა. კაქტუსელთა მეექვსე ნომერს ჩიქვილაძეს. ეს მისთვის მეორე პერსონალური შენიშვნაა. შეცვლა გავიდა ბრიჯმენი, ლოლიშვილი შემოვიდა მის ნაცვლად მოედანზე. ქუთაისელი კალათბურთელები გვერდი ხაზიდან შემოვიდნენ, მათ სამი გუნდური პერსონალური შენიშვნა აქვს კაქტუს, ქუთაის მეორე მეოთხედში პერსონალური შენიშვნა ჯერჯერობით არ მიუღია. 22-32 ასეთია ანგარიში ამ დროისათვის 22-32 10 ქული წინ კაქტუსის კალათბურთელები არიან. განახლდება მატჩი ბოისა შემოიტანს ტუბაკზე გადაცემა პაშაევს დაუტოვა ტუბაკმა ბექაურზე კიდევ ერთი პერსონალური ამჯერად ლოლიშვილი დაჯარიმდა პირველი პერსონალური ეს მისთვის მეოთხე გუნდური შენიშვნა კაქტუს პირით ხაზიდან ბურთს თამაში ქუთაისელი კალათბურთელები შემოიტანენ ცვლილება ქუთაისელთა შემადგენლობაში გადის ცინცაძე და ცეკოვა შემოდის მის ნაცვლად პაშაევი შემოვიდა გვერდით ხაზიდან ბურთს თამაში ბოისა ყორსნა ბოისამ ვერ ჩააგდო პაშაევი ეუფლება ბურთს სტილობს განთავისუფლად ყორსნა სამქულიანი ჩააგდო 25-32 პროებით შეწყდა თამაში რადგან ბოისამ ფორმა სათამაშო ფორმა მოიყვანა წესრიგში განახლდება მატჩი განახლეს კაქტუსის კალათბურთელებმა 25-32 5 წუთი და 55 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე კაქტუსელთა შეტევა ჩიქვილაძე ბურთით შევიდა კარგად ფარფეშ ყორსნა ვერ ჩააგდო ცეკოვა დაეუფლა ბურთს ქუთაისელთა კაპიტანის სწრაფი შეტევა ბოისა პერიმეტრიდან სამკულიანი ყორსნა ვერ ჩააგდო სამწუხაროდ ძალიან ჭირდებოდა გუნდს ეს მიკულა მაგრამ ვერ ჩააგდო სამწუხაროდ ბოისამ ვერ გამოიყენა კაქტუსელთა შეტევა ყორსნა ბრიჯმენი ვერც მან ჩააგდო საურ პაშაევი ქუთაისელთა მორიგი შეტევა იწყება პაშაევი ანიშნებს თანაგუნდელებს იმ კომბინაციას რა კომბინაციის გათამაშებასაც ისინი აპირებენ ბოისა პარფეშ სამწამიან ზონაში ტუბაკს გადაცემა ტუბაკი დატრიალდა ყორსნა საჯი მაჩალაძე ანიშნებს რომ ტუბაკმა დაარღვია გარბენი გააკეთა უпроსორად ამას ანიშნებს მაჩალაძე და ბურთი კაქტუსელ კალათბურთელებს დარჩეთ მათი შეტევა ფლოვიესი ჩიქვილაძე შევიდა კარგად ფარფეშ ფლოვიესი აკეთებდა გადაცემას 10 წამი კაქტუს შეტევისათვის ბურთსაც ისინი შემოიტანენ ჩიქვილაძე ლოლიშვილი ჩლაიძე უაიტი და ფლოვიესი ასეთია მათი ხუთეული ფლოვიესი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი რომელიც შეუცვლელად თამაშობს დღეს ეს ბურთი არ ითვლება პერსონალური შენიშვნა ცეკვავას ცვლილება ქუთაისელთა შემადგენლობაში გადის ტუბაკი შემოდის გადარია განახლდა მატჩი კაქტუსის კალათბურთელები კერძოდ უაიტი შევიდა კარგად ფარფეშ გაუტანა ლოლიშვილს ლოლიშვილმა ვერ ესროლა სამიანი ვერ გაბედა გადაცემას აკეთებდა ფლოვიესზე ჩაჭრეს ქუთაისელმა კალათბურთელებმა შევიდა ცეკოვა ფარფეშ ყორსნა ვერ ჩააგდო დაამატა ბოისამ ორი ქულა 27-32 4 წუთი და 34 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე კაქტუსელთა დაბრიგებელმა შეტყმა აიღო წუთჩესვენება
საკმაოდ მოგახსენებთ იმას, სურფასტელებმა პრობლემა ძიმედ დაიწყო ჩვენმა გუნდმა ეს მატჩი. ბევრი ბურთი ვერ ჩავაგდეთ, ბევრიც დავკარგეთ, მაგრამ იმედია მეოთხეში გუნდი გამოასწორებს და უკეთად თამაშებდა, რადგან პირველ როგორც უკვე გითხარით 4-ში და 5-ში ეს ორი თამაში ქუთაისშია, შემდეგ ორი თამაში უკვე თბილისში. ელოდება გუნდს თუ საჭირო შეიქნება მეხუთე თამაში უკვე აქ ქუთაისში, მაგრამ აი ეს ქუთაისის თამაში და ქუთაისის თამაშები მრავლობაში დღეს და ხვალ ჩვენმა გუნდმა მაქსიმუმ უნდა გაიღოს, რომ ორი მოგებით წავიდეთ თბილისში. რადგან თბილისში მოგეხსენებათ საკმაოდ რთულია თამაში და დღეს შეიძლება დღეს და ხვალ გუნდმა ორივე თამაშში გამარჯვებას მიაღწიოს და საკმაოდ დიდი ფორად შეიქმნას თბილისის ტურისათვის. იმედია ყველაფერი დალაგდება მეოთხეში და გუნდი იპოვნის იმ თამაშს, რომელსაც გამარჯვებამდე მიიყვანს მას. დამთავრდა წუთჩასვენება, გუნდები უბრუნდებიან მოედანს. კაკტუსის კალათბურთელებმა განაახლეს თამაში. მათი ხუთეული ასეთია: ლოლიშვილი, ჩიქვილაძე, ბრიჯმენი, ჩლაიძე და უაიტი. ფლოვიესი გაიყვანა და ასვენა. შევიდა ჩიქვილაძე კარგად ფარქვეშ, ყორსნა ვერ ჩააგდო. ქადარია ეუფლება ფარიდან ასხლეტილ ბურთს. ქადარია, ფაშაევი, ცეკვავა, ბოისა და ბექაური. ასეთია ქუთაისელი და ხუთეული. ფაშაევი ბურთით ყორსნა ორქულიანი ვერ ჩააგდო. კაქტუსის შედება. ჩლაიძე შევიდა ფარქვეშ. კარგად თამაშა ქუთაისელებმა დაცვაში. გაატოვებინეს ბურთი ბოისა ფარქვეშ, ყორსნა ჩააგდო. ორი ქულა ბოისა 29-32, სამი ქულა ანგარიშში სხვაობა. 3 წუთი და 53 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე. კაქტუსელთა მორიგი შედება. ლოლიშვილი. ჩლაიძე საკმაოდ ჩორიდან სამქულიანს ვერ ჩააგდო. ქუთაისელთა მორიგი შედება იწყება. ცეკვავა ბურთით ქუთაისელთა კაპიტანი შევიდა. ქადარიას დაუდოვა. ქადარია შევიდა პარკოს ხორცნა ჩააგდო. ითვლება ეს ორი ქულა და დამატებით ერთ საჯარიმოს ხორცნას შეასრულებს ვახტანგ ქადარია. 31-32 საჯარიმო ხაზზე ქადარია. ენდვანი. სულილება. ჩლაიძე გავიდა, ლობიძე შემოვიდა კაქტუსელთა შემადგენლობაში. საჯარიმო ხაზზეა ქადარია. 31-32 ერთი ქულაა სხვაობა, 3 წუთი და 24 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე. ხორცნა ქადარიამ ჩააგდო. 32-32 თვალწევი პირველად გათანაბრდა დღეს ანგარიში. სურფასტელებმა მაყურებლებმა ბუნებრივია 0-0 არ მაქვს გადოლებაში. კაქტუსელთა მორიგი შეტევა იწყება. კარგად თამაშობს ქუთაისელმა კალათბურთელებმა დაცვაში პერსონალური შენიშვნა ლოლიშვილს. ორ საჯარიმო ხორცნას შეასრულებს ქადარია, რადგან 4 გუნდურზე მეტი პერსონალური შენიშვნა აქვს მიღებული კაქტუსს. შხეტმა უმალ დააბრუნა ფლოვიესი ლოლიშვილის ნაცვლად, რადგან ფლოვიესის გასვლის შემდეგ ფარში პატრონი ქუთაისელი კალათბურთელები გახდნენ სამწამიან ზონაში. ქადარია და ბექაურმა აშკარად დაჯაბნეს კაქტუსელი კალათბურთელები და ფლოვიესიც და შხეტმას უმალ დააბრუნა ფლოვიესი. ქადარია საჯარიმო ხაზზე ყორსნა პირველი ვერ ჩააგდო. ყორსნის მეორეს 3 წუთი და 11 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე. 5 გუნდური შენიშვნა კაქტუსს, 1 გუნდური შენიშვნა ქუთაის მეორე მეოთხედში. ქადარია საჯარიმო ხაზზე ვერც მეორე გამოიყენა, მაგრამ კარგად თამაშა ცეკვავა. მოხსნა ეს ბურთი ფაშაევმა ქადარიას გადადო. ქადარია ყორსნა ჩააგდო ფარქვეშ, ორი ქულა. წინ ქუთაისელი კალათბურთელები გადიან 34-32. 2 წუთი და 50 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე. კაქტუსელთა შეტევა. კარგად ითამაშა ჩლაიძემ, შევიდა ფარქვეშ, გადაცემა ბრიჯმენს, მაგრამ უკეთ ქუთაისელთა სწრაფი შეტევა, ბექაურ ფარქვეშ ყორსნა ჩააგდო. 36-32, 4 გული წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. კარგი მონაკვეთი ჩაატარა ახლა ქუთაისმა. 4 გული წინ ქუთაისელი კალათბურთელები გადიან. შტეტმა უმალა იყო წუთჩასვენება, შეატყორა რომ გუნდმა დაკარგა ის კონცენტრაცია, კაქტუსმა ძალიან კარგად დაიწყო. დღეს დღევანდელი მატჩი სულ წინ იყვნენ კაქტუსელი კალათბურთელები, მაგრამ აი ბოლოს
რამოდენიმეჯერ ბურთი დაკარგეს შეტევაში და ქუთაისელთა სწრაფ შეტევებში. შედეგიანი თხორცლები მოყვა ქადარიასა და ბექაურისა და წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან 36-32, 4 წუთით, 4 ქულით, 2 წუთი და 37 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე. როგორც ყოველდღის დღესაც აქტიურად გულშემატკივართა არმია ჩვენ საყვარელ გუნდს ქუთაის 2000-ს მართალია დღეს პირველი მატჩია სპორტ სასახლე ბოლომდე შევსებული არ არის, მაგრამ ხალხი მაინც მოვიდა, იმედია ხვალ უფრო მეტი ხალხი დაესწრება საინტერესო შეხვედრებს. როგორც უკვე მოგახსენებთ, დღეს და ხვალ იმართება, შემდეგ ორი გასვლითი მატჩია თბილისში და თუ საჭირო შეიქმნება მეხუთე მატჩი ქუთაისი უმასპინძლებს. ამიტომ მაქსიმალურად ქულების აღება საჭირო აი ამ დარბაზში, რადგან ამ დარბაზში თამაში ნებისმიერ ჩვენს მოწინააღმდეგეს უჭირს ჩვენი გულშემატკივრების შემხედვარი და გადამკიდე რო იტყვიან ნებისმიერი გუნდისათვის აქ თამაში ჯოჯოხეთის ტოლპასია. კაქტუსელთა შეტევა უაითით ხორცის ორქულიას ვერ ჩააგდო. ფურცა ურფაშაევი ეუფლება და ქუთაისელთა შეტევაც იწყება. ფაშაევი ანიშნებს მოისას იმ კომბინაციას, რომლის გათამაშება ქადარიაზე შევიდა გადარია კარგად. ცეკოვას გადაცემა, ცეკოვა მოისას გაუტანა ხორცთან სამკულიანი ვერ ჩააგდო მოისამ. ლამაზად გაითამაშეს, ძალიან კარგად გაითამაშეს ქუთაისელმა კალათბურთელებმა, მაგრამ საზღვაროდ მოისას ხორცდა არ გამოდგა ზუსტი. კაქტუსელთა შეტევა ფლოვიასი ფარქვეშ მას ქადარია ეთამაშება. ქადარიას პერსონალური შენიშვნა ეს სასრული ჯარიმა არ არის, რადგან მხოლოდ და მხოლოდ მეორე გუნდური შენიშვნაა ქუთაისელთათვის. ამოგებამდე კაქტუსის კალათბურთელები განაახლებენ თამაშს. მე იმას მოგახსენებ ძვირფას ტელემაყურებლებს, რომ სამოგებამდეა მატჩი. ორდნოს საყვანალ ძალზედ კარგი იქნება, რადგან შემდეგ ორი გასვლით თამაში გვაქვს თბილისში. სერიები პლეი-ოფები არის სამოგებამდე. კაქტუსელთა შეტევა უაითი ლომიძე სილობს გასცეს სინცაძეს, შევიდა ლომიძე პარქვეშ, ვერ გაბეჭდებს გამოუტანა ლომიძე პერიმეტრზე ხორცდა ვერ ჩააგდო დროს გადიოდა შეტევისათვის ბურთი ცეკვავას. ქუთაისელთა შეტევა ფაშაევი ბლოკი მიიღო ბექაურისაგან არესლად მოისას გაუტანა ხორცდა მოისა ორქულიანი ჩააგდო 38-22 6 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან წუთი და 15 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე. კაქტუსის მორიგი შეტევა მათი კაპიტანი ბააკაშვილი ანიშნებს იმ კომბინაციას, რომლის გათამაშებასაც აპირებენ. ფლოვიას კარგად გადაუკეთეს. ქადარიამ და ბექაურმა გზა ფარისაკენ მიმავალი, ამიტომ ის იზოლებული გახდა. გადაცემა გაეკეთებინა პერსონალური შენიშვნა ბექაურს საჯარიმო ხაზზე კაქტუსელთა მეათე ნომერი ბრიჯმენი. ხორცდა პირველი ჩააგდო 38-33 საკმაო ხანია კაქტუს ხულა არ ქონდა აღებული და ბრიჯმენმა ეს ნახსი გატეხა. როგორც გახსოვთ 22-32 იყო 10 ქულით წინ იყო კაქტუსი, შემდეგ 16-0 გაქცევა ქუთაისელი კალათბურთელებისა და აი ახლა ორი ქულა შეძინა ბრიჯმენმა გუნდს. ბოლო წუთი დაიწყო მეორე მეოთხედის 38-34 4 ქულის წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. სინცაძე ბურთით სილობს შევიდეს პარქვეშ, შევიდა კარგად. ფაშაევს გამოუტანა პერიმეტრზე. ფაშაევს ბრიჯმენი ეთამაშება, ხორცნა ფაშაევმა სამკულიანი ჩააგდო. ბრძოლაში უქულესი ქულა ოჩახსა ორფაშაევი. უქულესი ბურთი ბრძოლაში მას აქტიურად ეთამაშებოდა უაითი, მაგრამ ფაშაევმა შეძლო ამ სამი ქულის მოპოვება. ბექაურმა მიიღო მეორე პერსონალური შენიშვნა, შეცვლა ქუთაისელთა შემადგენლობაში, ცეკოვა გავიდა, ბარბაკაძე დაბრუნდა. ქუთაისელთა ხუთეული ახლა ასე გამოიყურება: ფაშაევი, ბარბაკაძე, მოისა, ბექაური, ცინცაძე, კაქტუსი, ფლოვიესი, უაითი, ბააკაშვილი, ლომიძე და ბრიჯმენი. ბრძოლა ბურთისათვის კაქტუს დარჩა ბურთი, ბააკაშვილს გამოუტანეს პერიმეტრზე, ხორცდა ჩააგდო. წუთშესვენება
წუჩასვენება იყო ქუთაისელთა დაბრიგებელმა კოტატუყურშა სწორიც არის 41-37 16.7 წამია დარჩენილი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე 41-37 4 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან ალბათ მიცემს იმ დარიგებას და იმ კომბინაციას დაუხაზავს თუნდაც რა კომბინაციასაც ისინი შეასრულებენ ამ 16.7 წამის განმავლობაში საკმაოდ დროა ეს კალათბურთში ციფროს ტელემაყურებლებო ნახოთ როგორ გაითამაშებენ ქუთაისელი კალათბურთელები ამ კომბინაციას დამთავრდა წუჩასვენებამ გუნდები გამოდიან მოედანზე ქუთაისელი კალათბურთელები განაახლებენ მატჩს რადგან სამქულიანი ჩააგდო ბააკაშვილმა მას მოგახსენებთ რომ 32-22 იყო 10 ქულით წინ იყო კაქტუსის ქუთაისმა 16 ქულიანი გაქცევა მოახერხა ჩვენმა გუნდმა 38-32 ბოლო ქულები ახლა კაქტუსმა ახლახანა იყო გუნდ საკმაოდ ხანი ქულა არ ქონდა აღებული 2 ქულა პრიჯიმმა და 3 ქულა ბააკაშვილმა შეცვლა კაქტუსის შემადგენლობაში კაქტუსელთა ხუთეული ასეთია უაიტი ბააკაშვილი ბრიჯმენი ჩლაიძე და ფლოვიესი ქუთაისელთა ხუთეული ფაშაევი ცინცაძე ბარბაკაძე ლომოური და ბექაური ქუთაისელი კალათბურთელები განაახლებენ მას 11 წამი მეორე მეოთხედის დამთავრებამდე ცინცაძე ბურთით ცდილობს შევიდეს ფარქვეშ შევიდა კარგად ყორსნა ვერ ჩააგდო ლამაზად შევიდა ვერ ჩააგდო დრო მატჩისადმი მეოთხედის სადაც განკუთვნილი დრო ამოიწურა 41-37 ასე დამთავრდა მეორე მეოთხედი და ორი მეოთხედი ჯამში 4 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან შევიცვალოთ 10-15 წუთის უბრალოდ მეგობრებო და განვაგრძოთ შემდეგ რეპორტაჟი ქუთაისიდან